მეთოდი, რომელიც ფეხბურთელებისთვის შევქმენი, მთლიანად ქართულ ხასიათზე არის მორგებული. ეს მეთოდი იმითაც არის საინტერესო, რომ უამრავი მძიმე დაავადების განკურნებაც გამოიწვია. მეთოდი იმდენად მარტივია, რომ მისი რეალიზება ძალიან სწრაფად და ადვილად ხდება. სრული კურსი შედგება 47 ვარჯიშისგან. ეს ყველა ვარჯიში არის იმდენად მსუბუქი, რომ ფაქტიურად სახელწოდებაც აქედან გამომდინარე დავარქვი ფიზმომზადება დატვირთვის გარეშე. ძირითადი სხვაობა ჩემ ვარჯიშებსა და ტრადიციულ ფიზმომზადებას შორის არის ძალიან მარტივი. ფიზმომზადების დროს სპორტსმენი იღლება, ჩემთან ვარჯიშის დროს პირიქით ისვენებს. რაში მდგომარეობს მთავარი იდეა ამ მეთოდის? ნებისმიერი ადამიანი მოძრაობის დროს იქნება ეს სირბილი თუ რაიმე სხვა საქმიანობა, ენერგიას ხარჯავს, აქედან გამომდინარე ნელ-ნელა იღლება და ბოლოს ჩერდება. ჩვენ შემთხვევაში ყველაფერი საპირისპიროდ არის. ადამიანი მოძრაობის დროს გამოყოფს მინიმალურ ენერგიას და ეს ენერგია იწვევს უფრო დიდი ენერგიის წარმოქმნას, რომელიც ორგანიზმში გარედან შემოდის, აქედან გამომდინარე პრაქტიკულად დაუღლელი ხდებით. არის ძალიან ცნობილი მოვლენა, რომელსაც რეზონანსი ეწოდება. სწორედ რეზონანსის გამოყენების შევძელი ამ მეთოდის ამოქმედება. რაში მდგომარეობს ზოგადად რეზონანსის პრინციპი? რომ მცირე ენერგიას შეუძლია გამოიწვიოს 10-ჯერ მეტი ენერგიის წარმოქმნა. და ეს ენერგია თუ სწორი მიმართულებით წარმართეთ, შეგვიძლია პრაქტიკულად დაუღლელები გავხდეთ. გნებავთ აზროვნების დროს, გნებავთ ფიზიკური მოქმედების დროს. სრული კურსი 47 დღიდან შედგება. ამ 47 დღიდან პირველი 2 კვირის მანძილზე ხდება სირბილის ტექნიკის ათვისება, პრაქტიკულად ეს არის ძუნძულის ტექნიკა, რომელიც იწვევს ორგანიზმის მაქსიმალურ გაჯანსაღებას. ძუნძულის ათვისების შემდეგ გადავდივართ სისწრაფის შესწავლაზე. სისწრაფე არის ორი სახის, ერთი ჩვეულებრივი სისწრაფე, როდესაც ადამიანს სისწრაფე ნელ-ნელა ემატება და მეორე სასტარტო სისწრაფე, რომელიც პირველივე ნაბიჯიდან უნდა მოგვემატოს. ორივე შემთხვევაში სისწრაფის მომატება ხდება იმდენად ბუნებრივად, რომ ადამიანი ვერც კი გრძნობს, როგორ ემატება სისწრაფე. მოდით დავიწყოთ თავიდან. პირველი, რაც უნდა გაკეთდეს ამ მეთოდის ასათვისებლად. ეს არის ფეხის მოძრაობის მაქსიმალურად დახვეწა. სულ 8 ელემენტისგან შედგება ფეხის მოძრაობა და ამ 8 ელემენტის დახვეწის შემდეგ შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ პრაქტიკულად დაუღლელი ხდებით. მეორე ეტაპი არის ფეხის დასვენება. ძნელი წარმოსადგენია, რომ ადამიანმა ირბინოს და ამ დროს ფეხმა დაისვენოს. მაგრამ ჩვენს მიერ შემუშავებული მეთოდიკა საშუალებას იძლევა, რომ ვირბინოთ უფრო მეტად ხელებით, ვიდრე ფეხებით. სასათქმელად ადვილია, მაგრამ გასაკეთებლად ეს ცოტა ძნელია. 2 კვირა სჭირდება ამ მეთოდის ბოლომდე ათვისებას და ხელის მოძრაობის შესწავლას სჭირდება 4 ელემენტი. ამ 4 ელემენტის შემდეგ გადავდივართ ტანის მოძრაობის შესწავლაზე და ბოლოს თავის. ტანს სჭირდება 2 ელემენტის შესწავლა და თავს 1 ელემენტი. სულ მივიღეთ 15 ელემენტი. ამ 15 ელემენტის ათვისების შემდეგ ადამიანის ამტანობა მაქსიმალური ხდება. შეგვიძლია რამდენიმე საათი ვირბინოთ და დაღლის ნაცვლად მივიღოთ ენერგია. ესე იგი გავხდეთ უფრო ენერგიული. და მეთოდის ათვისება მაშინ არის დამთავრებული, როდესაც რამდენიმე საათის სირბილის შემდეგ სუნთქვაც კი არ აგვიჩქარდება. ამის შემდეგ ვიწყებთ უკვე სისწრაფის შესწავლას. სისწრაფის შესწავლაც განსხვავდება იმ ტრადიციული მეთოდებისგან, რომელიც აქამდე იყო ცნობილი. სისწრაფის მომატება ხდება ძირითადად ენერგიის მომატების ხარჯზე. რაც უფრო მეტ ენერგიას ვხარჯავთ, მით უფრო სწრაფად გარობივართ. ჩვენ შემთხვევაში რა ენერგიასაც ვხარჯავთ ძუნძულზე, ზუსტად იგივე ენერგიას ვხარჯავთ სისწრაფის მომატების შემთხვევაში. სულ გვაქვს 4 ტემპი. პირველი ტემპი ეს არის ძუნძულის ტემპი, რომელიც უკვე ავხსენი. მეორე ტემპი ეს არის თავისუფალი, მესამე აჩქარება და მეოთხე მთელი ძალით გაქცევა. მიუხედავად იმისა, ჩვენ გავვიბივართ ძუნძულით თუ გავვიბივართ მთელი ძალით, მაინც ერთი და იგივე ენერგიას ვხარჯავთ. აქედან გამომდინარე, სისწრაფის მომატება არ იწვევს ჩვენს დაღლას. ენერგია, რომელიც სირბილის დროს გროვდება, იწვევს ორგანიზმის სრულ გაჯანსაღებას, მიუხედავად იმისა, რა ადგილი გვაქვს დაზიანებული. თავდაპირველად ეს მეთოდი ფეხბურთელებისთვის შეიქმნა, მაგრამ მოგეხსენებათ, ფეხბურთი ტრამვული სპორტია
და როდესაც ჩემთან მოდიოდნენ ტრამვირებული ფეხბურთელები, ხდებოდა ერთდროულად როგორც გაჯანსაღება, ისევე სირბილის ტექნიკის შესწავლა. დროთა განმავლობაში იმდენი ფეხბურთელი გაჯანსაღდა, რომ უკვე მათ მაახლობლებმაც დაიწყეს მოსვლა და ფაქტიურად სპორტსმენი თუ მოდის ერთი, მის პარალელურად 10 მოდის არასპორტსმენი, რომელიც არის დაავადებული და რომელსაც ტრადიციული მედიცინა ვერ შველის. ბოლოს იქამდე მივიდა საქმე, რომ თვითონ ექიმებმაც მომაკითხეს და თავის ორგანიზმის გაიჯანსაღეს. ტრადიციულად სპორტსმენს ასწავლიან რა გააკეთოს და ამ რა გააკეთების სწავლებაში წლები გადის. ჩვენთან რა გავაკეთოს ნაცვლად, ისწავლება როგორ გავაკეთოთ. ამიტომ შედეგი არის ძალიან სწრაფი. 47 გაკვეთილი სრულიად საკმარისია, რომ მივიღოთ ისეთივე შედეგი, რაც ტრადიციული ვარჯიშის შემთხვევაში 1 წლის მძიმე დატვირთვით მიიღებოდა. ის რომ ჩვენთან დატვირთვა ფაქტიურად არ არსებობს, ან მინიმალურამდე არის დაყვანილი, ამაზე უკვე ვთქვი. სისწრაფის ბუნებრივად მომატება ბევრად ადვილია, ვიდრე ენერგიის მომატებით სისწრაფის გაზრდა. 8 ელემენტი სრულიად საკმარისია, რომ სამივე ტემპში სისწრაფე ბუნებრივად მოუმატოთ და მოედანზე თავისუფლად გამოვიყენოთ. ცოტა უფრო რთული არის სასტარტო სისწრაფის მომატება. სასტარტო სისწრაფე თუ პირველივე ნაბიჯიდან აიკრიფება იმ დონეზე, რაც ფინიშისთვის გვჭირდება, ჩათვალეთ, რომ მთელი მანძილი, რომელსაც გავირბენთ, დაღლის გარეშე მოვახერხებთ. სასტარტო სისწრაფის მომატებას 29 ელემენტის შესწავლა ჭირდება და ეს 29 ელემენტი 3 კვირის მანძილზე შეისწავლება. ესე იგი 35 გაკვეთილი სრულიად საკმარისია, რომ მთლიანად ავითვისოთ სირბილის ჩემს მიერ შემუშავებული მეთოდიკა. დარჩენილი 12 დღე ხმარდება ყველა მოძრაობის დახვეწას. 47 გაკვეთილის შემდეგ შეგვიძლია მოედანზე გავიდეთ და ეს ახალი მოძრაობა იმდენად ბუნებრივად შევასრულოთ, თითქოს ადრე სხვა არაფერი გქონდეს ნასწავლი. ამის მიღწევა კი ძალიან მარტივად ხდება. თავის ტვინში ხდება პირობითი რეფლექსის გამომუშავება, რომელიც ძველ პირობით რეფლექსს თრგუნავს და ფაქტიურად მექანიკურად აკეთებს სპორტსმენი მოძრაობას, რომელიც ამ 47 დღეში აითვისა. ისე ნუ გავიგებთ, თითქოს 47 გაკვეთილის შემდეგ ჩვენ უკვე ვარსკვლავები გავხდით და შეგვიძლია ვაკეთოთ ის, რაც გვინდა. არა, ეს 47 დღე საკმარისია იმისთვის, ვისაც საშუალო ფიზიკური ფორმა გააჩნია. თუ ადამიანი სულ ფიზიკურ ფორმაში არის, მაშინ ამ 47 გაკვეთილის კიდევ ერთხელ გავლა მოუწევს. მიუხედავად იმისა, რომ ეს მეთოდიკა ფეხბურთელებისთვის შეიქმნა, ნებისმიერ სათამაშო სახეობაში გამოიყენება. ყოფილა რაგბისტები, კალათბურთელები, ჩოგბურთელები, მოჭადრაკეებიც კი. შესაძლოა ზოგს გაუკვირდეს, რა შუაშია ჭადრაკი და სირბილი. მაგრამ დამერწმუნეთ, პირდაპირ კავშირშია და მოჭადრაკეს ორჯერ მეტი ვარჯიში ჭირდება, ვიდრე მოედნის მოთამაშეს, რადგანაც გონებრივი შრომა ბევრად უფრო მძიმე შრომაა, ვიდრე ფიზიკური. ახლა მოვიდა დრო ავადმყოფებზეც ვილაპარაკო, რომელსაც სპორტთან შეხება არასდროს არ ქონია, მაგრამ იყვნენ დაავადებულები და ამ მეთოდმა მათი გაჯანსაღებაც გამოიწვია. ყველაზე სერიოზული შედეგი, რომელიც შემიძლია გავიხსენო, ინსულტიანი ავადმყოფი მამაკაცი 60 წლის, რომელსაც მარცხენა ხელი საერთოდ გაჩერებული ჰქონდა და მარჯვენა ფეხი იმდენად მცირედ მოძრაობდა, რომ კოჭლობით გადაადგილებას ძლივს ახერხებდა. მაშინ ამ მეთოდს მხოლოდ სპორტსმენებზე ვიყენებდი, მაგრამ იმდენად დიდი იყო სურვილი ამ ადამიანის გაჯანსაღების, რომ შევთავაზე ჩემთან ევარჯიშა, ოღონდ შედეგის გარანტია არ მიმიცია. მართლაც ერთ თვეში ფეხის მოძრაობა აბსოლუტურად გამართული გახდა, იქამდე რომ სირბილიც კი დაიწყო. ექიმები დარწმუნებული იყვნენ, რომ ხელის მოძრაობა არ აღდგებოდა, მაგრამ მეორე თვეს სრულიად საკმარისი აღმოჩნდა, რომ ხელის მოძრაობას აღმდგარიყო, იქამდე რომ თითებმაც კი დაიწყეს თავისუფლად მოძრაობა. შემიძლია გავიხსენო კიდევ ერთი ქალბატონი, 80 წლის, რომელსაც მენჯბარძაყის სახსრის განლევა ჰქონდა და ექიმი ელოდებოდა, როდის გადატყდებოდა ძვალი, რომ ოპერაცია გაეკეთებინათ. ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ორი ვარჯიში სრულიად საკმარისი აღმოჩნდა, რომ ამ ქალბატონს თავისუფლად გაევლო და 2 კვირის თავზე უკვე დარბოდა. რა თქმა უნდა,
ექიმმა პაციენტი დაკარგა, მაგრამ კმაყოფილი ვარ, რომ ეს ქალბატონი გავაჯამრთელე და ოპერაცია აღარ დაჭირდა. ავადმყოფები არ მიწყენენ, თუ სხვა შემთხვევას აღარ გავიხსენებ და ისევ ფეხბურთელებზე გადავალ. რადგანაც ყველამ ვიცით, რომ ფეხბურთი ძალიან ტრამვული სპორტია. განსაკუთრებით ლეგიონერები, რომლებიც ძალიან მცირე დროით ჩამოდიან, მათაც ჭირდებათ გაჯანსაღება, ამ მეთოდის ათვისება და შემდეგ უკან დაბრუნება. ძირითადად, რაც მახსენდება, ეს არის ლეგიონერებისთვის ქუსლის ტრამვა, ერთი, კოჭის ტრამვა, მუხლის, მენჯბარძაყის სახსრის, აი ეს არის ძირითადი ტრამვები და კუნთის გაჭიმვა და მყესის გაჭიმვა ეს ჩვეულებრივი ამბავია. მეთოდი, რომელზეც მე ვსაუბრობ, იწვევს როგორც სახსრის გაჯანსაღებას, ასევე კუნთის და მყესის გაჯანსაღებას. ძნელია დაიჯერო, რომ გაჭიმული კუნთი, რომელიც დაახლოებით 2 კვირა მკურნალობას საჭიროებს, სულ რამდენიმე წამში შესაძლოა, რომ მოვაწესრიგო. რაც შეეხება სახსრის მოწესრიგებას, 2 დღიდან 1 კვირამდე ვანდომებ, მაგრამ 1 კვირის თავზე იმდენად არის სახსარი გაჯანსაღებული, რომ შეუძლია მაქსიმალური დატვირთვით ივარჯიშოს ფეხბურთელმა. როდესაც 47 დღიან კურსზე ვლაპარაკობ, ეს ბევრისთვის ფანტასტიკის სფეროს წარმოადგენს, მაგრამ რასაც ახლა გეტყვით, ის კიდევ უფრო დაუჯერებელია. 1.5 საათიანი მსუბუქი ვარჯიში სრულიად საკმარისია, რომ ფეხბურთელმა სისწრაფე მოუმატოს დაახლოებით იმდენი, რაც 1 წლის მძიმე ვარჯიშით მიიღწევა. კიდევ ერთი ვარჯიში სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ ისწავლოს გაწელვების მთლიანი სისტემა და სირბილით დასვენება. ამის შემდეგ შემიძლია გარანტია მოგცეთ, რომ ფეხბურთელი, რომელიც ამ 2 დღიან კურსს ჩემთან გაივლის, მოედანზე ვერ დაიღლება და მაქსიმალურ ტემპში ითამაშებს. მეთოდის სრულად ათვისებისთვის აუცილებელია სწორად სუნთქვის შესწავლა. ვერ ვიხსენებ მოსწავლეს, რომელიც ჩემთან მოვიდა და გამართულად სუნთქვა შეეძლო. სწორად სუნთქვის ათვისებას მაქსიმუმ 10 დღე ჭირდება. ამის შემდეგ რამდენიც არ უნდა ვირბინოთ, ვეღარ დავიღლებით. სუნთქვასთან ერთად სპორტსმენისთვის აუცილებელი არის სითხის დანაკარგის შევსება, ასევე სწორად ყვება. დასვენებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ თუ დასვენების დროს ენერგიას ვხარჯავთ, ეს ნიშნავს, რომ დასვენების ნაცვლად ვიღლებით. ამიტომ დასვენების შესწავლა, მიუხედავად იმისა, რომ ეს თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მარტივია, მაინც გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. ძალიან ძნელი წარმოსადგენია ფეხბურთელი, რომელიც მოედანზე გამოუძინებელი გავა. ამიტომ ძილის რეჟიმის მოწესრიგებასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე უმთავრესი. ამის შემდეგ მოდის გაწელვების სტატიკური სისტემა და ბოლოს მასაჟის სირბილის დახმარებით. შესაძლოა ბევრს გაეღიმოს, მაგრამ ძალიან ადვილია სხეულის სრული მასაჟი სირბილის დახმარებით. მასაჟის საშუალებას გვაძლევს არა მარტო კუნთები მოვაწესრიგოთ, არამედ შინაგანი ორგანოებიც. და ეს ყველაფერი მხოლოდ ფსიქოლოგიური მომზადების ფონზე მიმდინარეობს. სწორედ ეს ფსიქოლოგიური მომზადება არის, რომელიც საშუალებას იძლევა მოკლე დროში ამ ხელა მოცულობის სამუშაო ავითვისოთ. დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ, ვარჯიშის დროს 90% ეთმობა ფსიქოლოგიურ მომზადებას, 10% ფიზიკურ ვარჯიშებს. ამიტომაც არის, რომ სპორტსმენი ვერ იღლება ჩემთან ვარჯიშის დროს, პირიქით ენერგიას იგროვებს და ძირითად სახეობაში ვარჯიშის დროს ბოლომდე ხარჯავს. მიუხედავად იმისა, რომ ეს მეთოდი უკვე 8 წელი არსებობს, მაინც უმეტესობა ფანტასტიკის სფეროთ მიიჩნევს. ოპონენტი იმდენად ბევრი გამოჩნდა, რომ ყველას გამონათქვამის გახსენებაც კი მიძნელდება, მაგრამ ძირითადი გამონათქვამები იყო. შეუძლებელია, დაუჯერებელია, ფანტასტიკის სფეროს უფრო გავს, მაგრამ ოპონენტებზე უფრო ცუდი საქმე ალბათ ცნობის მოყვარეებმა გააკეთეს. თითქოს ირწმუნეს ჩემი მეთოდი, მოვიდნენ, გადაამოწმეს, რა თქმა უნდა შედეგი ყველამ ნახა და ყველაზე საინტერესოა. თუ თავიდან 35 დღეში მხოლოდ 1 წლის შედეგს ვიღებდით, 47 დღეში უკვე 2 წლის შედეგი მივიღეთ. დანაპირები, მაჩვენე და მე მევიცი, სამწუხაროდ ცარიელ სიტყვებად დარჩა. დასასრულს მინდა მიმართო ყველა სპორტის მესვეურს, რომელსაც ქართული სპორტისთვის სიკეთე უნდა. მერწმუნეთ, გამოიყენეთ ჩემი მეთოდი, თუნდაც ფეხბურთში და პირობას გაძლევთ, რომ ქართველი ფეხბურთელი
ორ ტაიმს მაღალ ტემპში ითამაშებს და საერთოდ ვერ დაიღლება.